șața hanțire, iscoatinul soi. Te-te-ți-o-dum, și era-n țăvne iisubitinul, mă hoasi gununi ciumel dăș, mă hoasi te hărăbi mama voi. O, te-te-ți-o-dum, აბრუნდით სტუდიაში, გადაცემაში გადაცემის მომდევნო სტუმართან ერთად. ჩვენ ამ წუთებში საშუალება გქონდა გვენახა მოკლემეტრაჟიანი ფილმიდან ნაწყვეტი, რომელსაც ჰქვია დინოლა და რომელიც რეჟისორმა მარიამ ხაჭვანმა გადაიღო. საკმაოდ საინტერესო თემატიკას ასახავს ეს ფილმი. როგორც ვიცით, მე მოკლედ შემეძლია კითხოთ, ეს ფილმი ეხება სვანურ ტრადიციებს და უფრო კონკრეტულად სვანურ ტრადიციებს შეწირულ დედაშვილობას. მოგესალმები მარიამ ხაჭვანი, ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც უფრო ფსვანს გვესაუბრება. მოკლემეტრაჟიან ფილმზე, რომელიც თავად გადაიღო სვანეთში, ეს ფილმი გადაღებული მარიამ და უკვე მოიპოვა საერთაშორისო აღიარება, ხო? ისე რაც ძალიან სასიხარულოა და გილოცავთ, რა თქმა უნდა, კიდევ არის წარდგენილი ფესტივალებზე და შემდეგ რა თქმა უნდა წარმატებას უნდა უსურვოთ კიდევ დინოლას. მოდი დავიწყოთ იდეით. დღეს დღეობით თუ არსებობს ეს ტრადიცია კიდევ სვანეთში და მოდი განმარტოთ რა ტრადიციაზეა საუბარი. ანუ ეს ტრადიცია ადრე იყო სვანეთში ეგეთი წესი, რომ როდესაც ქალი დაქვრივდებოდა, ეს თვითონ ეს ისტორია ბებიაჩემის იმაზე აგებული, ბებიაჩემის ისტორიაზეა, რეალური ისტორიაზეა. რეალური ისტორია. ქრივი, ანუ როდესაც ქალი დაქვრივდებოდა და გამოჩნდებოდა მთხოვნელები, ანუ ვინც პირველი დანიშნავდა მაქალს, იმას უნდა გაყოლოდა, ანუ ვარისთქმის უფლება არ ქონდა? არ ქონდა ვარისთქმის უფლება და ანუ იძულებული იყო რომ უნდა გათხოვილიყო და თუ არ სიტყოდა მე ხდებოდა რაღაცა სისხლის აღებები და რაღაცა ადვილად არ იმაშებოდნენ ეს კაცები, არ თანხდებოდნენ, ანუ უარს. და შემდეგ როდესაც გათხოვდებოდა ეს ქალი ხელმე ორიდან ქრივი, შემდეგ ანუ ბავშვი წაყვანის უფლება არ ქონდა, ანუ პრობლემა იყო ერთად ხოვდებოდა სიყვარულად, მეორე პრობლემა იყო რა ბავშვი წაყვანის ის არ ქონდა და პირველი ქმრის ოჯახში, იმიტომ რომ რაცა ესეთი ის იყო რომ ანუ თავის გვარში უნდა გაზრდილიყო ეს ბავშვი და სხვა ბავშვი ამ შემთხვევაში რა რამდენი შვილი ყავდა? ანუ ბებიაჩემის შემთხვევაში ბებიაჩემი 5 წლის იყო დედამისს ვარო დატოვა და ძალიან მწარედ იხსენებს ხოლმე როგორ გაიღვიძა დილით და არ დახვდა როგორ გაეკიდა ფეხშოლი თორში და მე სწოცდილობდი ხოლმე. რაღაცა ძალიან ემოციური. სწოცდილობდი ხოლმე გადაღების დროსაც რომ რაღაცა ბავშვი ძალიან გავწინე ჩემი გვირი 3 წლის არის ეს ბავშვი. ძალიან ლამაზი პერსონაჟი ხავს მიდეკი ხა. სამია ეგლენჯერი და ნუციხაფთარი. და რამდენი წლის არის? 3 წლის იყო გადაღებებში რომ მონაწილეობდი ხა ოფისში. რამდენი ხანი იღებდით ამ ისტორიას? ფილმს ვიღებდით დაახლოებით, ანუ ორი კვირა მოსაზრდელ პერიოდის ჩათვლით იყო, ორი კვირა მიმდინარეობდა გადაღებები, ანუ მოსაზრდელ პერიოდში. და კონკრეტული მიღწევები რა თქვა ეხა ფილმის? ანუ მიღწევებს რაც შეეხება, მონპელიეში იყო წარდგენილი, მონპელიეს საერთაშორისო ფესტივალზე საფრანგეთში. შემდეგ იქ ნახეს ალბათ მონპელიეში, ასევე მიწვევა გვაქვს კლერმონზე, კლერმონი არის ანუ აკლეს ფესტივალად ითვლება, კლერმონ ფერადი, ესეც საფრანგეთში არის და ეხა მივდივარ 31 იანვარს. წარდგენილი არის შვეიცარიაში, ფრიბორგის კინოფესტივალზე, ჰონკონგში არის წარდგენილი, ხო? კი. გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი. მეტურ თემას და საკითხის საკმაოდ ისეთია. ახალი და ესეთი რა ქვია ექსოტიკოა ყოველ შემთხვევაში მათთვის ნამდვილად ექსოტიკოა. და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანებს ძალიან აინტერესებს რეალური ისტორიები და რეალური ისტორიების. როგორ თავდება ფილმი? მე მაქვს კადრი ნანახი, როდესაც გარდისეს ბავშვი, ხო?
როგორ თავდება, როგორ წბებია ჩემი ეს ეპიზოდი დამთავრდა მაგ ცხოვრებაში, ანუ როგორ გაიგივა. შე სტუდენტობის პერიოდში ყოველთვის გავიძახოდი ხოლმე რომ ფირზე ვიღებ, ფილმს ფირზე ვიღებ, თქო და რაღაცა ამიხდა ოცნება. და სად გამჟღავნდა ეს ფირი, ვიცი რომ შვეიცარიაში ან თურქეთში უნდა გამჟღავნდეს. ხო, მე მგონი თურქეთში, ზუსტად არ ვიცი, მე მგონი თურქეთში, თურქეთში. მაშინ თქვა ოპერატორი ვინ იყო, მაგრამ გადაუხადოთ დიდი მადლობა. გიორგი, ამ სახიობებიც უნდა გავაჟღეროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არ არის მსახიობი. უბრალოდ ამ შემთხვევაში ითამაშეს თქვენ. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო პროდიუსერს ვლადიმერ კაჭარავას, რომის დამსახურებაც იყო მოკლემეტრაჟიანი ახალ სრულმეტრაჟიაზე ჩვენ გრანტის მოიპოვეთ კინოცენტრში და ძალიან ბევრი რამიან ფესტივალები და ყველაფერს კურირებს და ეგ ანუ მაგის დამსახურება არის ძალიან ბევრი რამე. და ასე მინდა მადლობა გადაუხადო მინდია ეს ადრეს ლევან კუხაშვილის დალირან ნარიმარიძეს, რომლებიც აი ძალიან დამეხმარენ დიმარსანის შემოგმეტებით ჯგუფს, ანუ შეიძლება ყველა ვერ ჩამოთვალო და ბევრი ადამიანი გამორჩეს. და მინდა მადლობა გადაუხადო ქეთალურ კიფანძეს, ვახო ჩაჩანიძეს, რომლებიც ამოდიან ზალდარში სვანეთში. ნუცის ათენა იყო კიდევ ბავში პატარა და არც ყოლას ყოლას უშკულელებს ასევე და როდის იგეგმება ეს უკვე სრულმეტრაჟიანი ფილმის გადაღება? და რა თემას შეეხება ეს? ანუ სრულმეტრაჟიანი ფილმი არის სიყვარულზე სვანეთში, ცოტა განსხვავებული ისტორია არის, ისიც რეალურ ფაქტებზე დაყრდნობილი და მოგონილ თქმის არაფერი არ არის, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვცდილობ რომ რასაც შევხვდები მაქსიმალურად მიახლოებული დოკუმენტურთან, ესეთი ის დოკუმენტარისტიკა არის ყველაზე საინტერესო თქვენ შეგვიძლია. ხო, არ ვიცი, ჩემთვის ძალიან საინტერესოა რომ მაქსიმალურად რეალობასთან იყოს ახლო და არ იყოს რაღაცა მოგონილი და რაღაცა ესეთი ის. არის გამომწირა სუსტილობ ხოლმე რომ რეალური ისტორიები შევქნა რეალურად. როგორ სიყვარულზე მოფიქროს? საინტერესო სიყვარულზე ძალიან ესეთია, ორიგინალური და განსხვავებული. და რომ მოგიყვეთს პატარა ისტორია, თუ არის შესაძლებელი. არა, ისტორიის მოყოლა. მოგყვეთ ხარი, ანუ რას მოიცავს? ხოლმე სიყვარული. ანუ რა დამკვირვებელი ხდებოდა სვანეთში ქალებს, არა მარტო ქალებს, კაცებს, იმიტომ რომ ეს არისო თქვა მარტო მსხვერპლი. ტრადიციების თვითონ გარემოს, ეტო ძალიან მე იქიდან ვარ, იქ დაბადებული და გაზრდილი ვარ და ვიცი როგორ რთული პირობებია, ამ თუ პირობების გამო რა და იმაზე მიდიან, ანუ კომპრომისზე მიდის ხალხი და ასე შემდეგ. და მინდა ასევე ანუ არამ პროფესიონალებს ფიქრობ, ანუ შეიძლება ყველა თავარი როლი არა პროფესიონალებს ვათამაშოთ, არა მარტო თავარი. და ძალიან კარგი იქნება თუ გავრიგსავნიან სურათებს ან რა სადმე მომაწონა. მოდი გავაშხეროთ უფრო კონკრეტულად მიმართოთ ტელემაყურებას, იმიტომ ძალიან კარგი წამოწყება და ინიციატივა. ხო, ბავშვის როლზე დამკიცებული ყავს ის პატარა ბავში. რაც შეეხება ახალგაზრდებს 20 წლიდან სადღაც 35 წლის ჩათვლით გოგოებმა და ბიჭებმა შეუძლიათ გამოგიგზავნონ ფოტოსურათები Gmail-ი უნდა მიუწოდოთ. და პიტერი მომა განასახიერებს. შეიძლება თქვა თქვენ სოციალურ ქსელი თუ გაქვთ ან Gmail-ს მივთვით. hachvani@gmail.com. ოღონდ რაცა როგორ CH-ით წერება. CH-ით ანუ როგორ წერება გვარი ხო? როგორც ლათინურად, როგორც გესმის ხო? ლათინურად. და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს? ესენი ალბათ არ მოგვიყვება. პირველ რიგში, პირველ რიგში ამ კომპლექსს ჩვენს ფილმში რომ თამაშობთ. სვანური უნდა იცოდნენ, იმიტომ რომ სვანურად ფიქრობ, რომ ფილმი გადავიღო. ო, მაშინ ბევრი ვერ გამოთქვას თქვენი ალბათ. არა, სვანებს ვიღებ. ხოლოცვანებს. Ну, холоцанс ახას შეიძლება სხვაც გადავიღო, ვიცი სვანურიც მას. შეიძლება სვანური არც ისწოდეს და ისე იყოს საინტერესო ტიპაჟი და არ იყოს თქვა ქალაქური რაღაცა ესეთი ტიპი. ანუ სვანურად ლაპარაკო, ბე. დინოლაში სვანურად. დინოლაში, მაგრამ დინოლა მოკლემეტრაჟიანია და ძალიან ცოტა ეს არის დიალოგი, ანუ მინიმალური დიალოგი არის და სრულმეტრაჟიანში უკვე სვანურად ფიქრობთ. საინტერესო. ძალიან საინტერესო. მე მინდა გკითხოთ, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ჩვენს გადაცემაში ქართულ კინემატოგრაფიაზე და ხშირი არის შემთხვევები, როცა ევროპელები ინტერესდებიან ქართული რეჟისორებით, ქართული ფილმით და დებენ, აკეთებენ რაღაც ინვესტიციებს. ხო, მაგ გაქვთ რაიმე შემოთავაზება? არა, კი, როგორც ვთქვი, შენ პროდიუსერს აქვს მონაპარაკებები მიმდინარეობს, მე მგონი ფრანგ პროდიუსერებთან, ეხა მეც რომ მივდივარ კლერმონში შეხვედრა მაქვს იქაც ფრანგ პროდიუსერთან, მას თვითონ დაინტერესდა ჩემი სრულმეტრაჟიანი პროექტი და მომწერა მაილზე რომ ესე და ესე ძალიან მომეწონა მოკლემეტრაჟიანი თუ გაქვს რამე გეგმები სრულმეტრაჟიანთან დაკავშირებით და ყველაზე მეტი რაც მიხარია რომ თვითონ საფრანგეთი დაინტერესდა და ფრანგები დაინტერესდნენ ამ ფილმით და ერთ-ერთი მოთხოვნა, მთავარი მოთხოვნა, რომელიც გადის საერთაშორისო ასპარეზზე ფილმი, არის აუცილებელი რომ ითარგმნოს, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ინგლისურად და ფრანგულად, საფრანგეთში ფრანგული მას ეთქვენ სუბტიტრებს. კი. და ფრანგულად და ეს ფილმი რომელიც ახლა იქნება წარდგენილი
ფესტივალზე რაიმე ფრანგულად ფრანგულად იქნება ანუ საფრანგეთი ძალიან ნაციონალური ესეთი ქვეყანა არის და ინგლისურად არ უნდა თქვა ფრანგულად უნდა თქვა ანუ ხდება ძირითადად ფრანგებთან თანამშრომლობა ქართულად ანუ კარგად უგებთ ერთმანეთს თუ საფრანგეთში ძალიან განვითარებულია ყოველ შემთხვევაში მე სულ არ ვიყავ ტრადიციებში ძალიან გაერკვია და კარგად ეც ანუ ეცნოთ ეს ტრადიცია მაგრამ ჩვენ ეს ძალიან საცრი ხარულია იმიტომ რომ სულ ამბობ ხოლმე რომ პალმის აღებამი და პალმის აღებამი და ხა პალმა საფრანგეთშია და აქ და გამომდინარე ყველაზე მეტი აქ მიხარია რომ ნუ რატომ მე ოსკარის გამოსახულებას მომწონს ჩვენი არა ოსკარი ძალიან კარგია მაგრამ რატომღაც აი ბავშვობიდან არა მაგრამ აი რაც თეატრავს ჩაუბარი სულ პალმამი და პალმამი და პალმამი და რაღაცა კინოფერზე ამიხდა და ხა ვნახოთ ველოდები მარე მარ გაგიჭირდა არა პროფესიონალებთან ამ სახეობებს გუბის ხმობ მუშაობა იმიტომ რომ ძალიან რთულია რომ ადამიანის სახეობია ამ შემთხვევაში დაავალებ რაღაც გააკეთეს მაგრამ როდესაც უნდა ითამაშოს მაგრამ არ არის მსახიობი რამდენად რთულია ძალიან რთულია იმიტომ რომ შეიძლება პირველ დოფში რომ ვერ გაგქთო მე საერთოდ დაიბნენ შენიშვნამისცა და რაღაცა და საერთოდ სხვაგან მაგალითად ეხლა ბავშვი ბავშმა საერთოდ გამაგიჭა ძალიან რთული იყო ანუ დალი ყოველ წუთას რაღაცა რაღაცა თვითონ დალი რო არ დამხმარებოდა ანუ ბევრ რაღაცაში ანუ ჩვენი ის იყო მენეჯერი მთავარი და ჩემი ნანო მარჯვენა ხელი ესე რომ ვთქვათ. არ ვიცი, ალბათ გავიქცეოდი გადახევიდან ვერავინ მომაბრუნებდა, იმიტომ ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, აი ძალიან რთული პროცესია, მაგრამ თვითონ კინო არის რთული პროცესი, ადვილი არაფერი არ არის და შეგა უფრო რთული და რთული მსახიობებთან იყოს, იმიტომ რომ როდესაც უყურებ რომ მსახიობი თამაშობს და ეგრევე გრძნობ რომ არ არის სვანური, არ არის ის ადამიანი, რომელიც შენ წარმოდგენილი ყავს, ანუ რაღაცა პერსონაჟები, როდესაც წერ за упро ртули, антом сахებს упро учит, ანუ სვანურ სვანის თამაში, ვიდრე ვთქვათ, არაპროფესიონალებს, იმიტომ ისინი ნამდვილად ისინი არიან და თვითონ არიან, ანუ არც იცულებენ არაფერ, უბრალოდ რთულია რომ აკონტროლო, ცოტა რთულია, მაგრამ ანუ აქტიურად ეწევი საკუთარი კუთხის პოპულარიზაციას, ხო? სტილო წარმოჩინე. ძალიან ცდილობ და მოკლედ კიდევ მინდა ვთქვა, რომ ანუ 4 დროზე ეს სრულმეტრაჟიანი ფილმი, გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა, ზამთარი 4-ვე დროს ვიღებთ. ხო და რა ვიცი, ვფიქრობ რომ რა ვიცი, ძალიან საინტერესო ფილმი უნდა გავაკეთოთ. ყოველ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს ამის და არ ვიცი, ბევრს ვიმუშავებ ალბათ. აი, პირადად უშუალოდ თქვენთან დაკავშირებით მაინტერესებს ის ტრადიციები, თუნდაც ამ შემთხვევაში დინოვა, რომელიც არის გადაღებული. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე, ამ ტრადიციაზე? მე სხვათა შორის, ანუ არასოდეს არ ამობხოლმე, რომ ეს ტრადიცია არის კარგი, ეს ტრადიცია არის ცუდი. ყოველთვის ვცდილობ რაღაცა ობიექტური ვიყო. შეიძლება მაგ ტრადიციამ რაღაცა მოიტანა ცუდი კუთხისთვის, მაგრამ მოიტანა ძალიან ბევრი კარგი. და ხდება ალბათ საჭირო კარგი. შეიძლება ის მოიტანა, რომ აქ პერიოდში ჯერცეთი არ იყვნენ ქალები, ანუ ქალების სიმცირის გამო ხდებოდა ეს ყველაფერი, არ იყო გასათხოვარი ქალი და იძულებული იყვნენ, ანუ ქრივები მოიყოლათ. მეორე იყო, რომ ანუ კაცები რატომღაც ეს სტატისტიკური მონაცემებით ნაკლები. კი, კი, არა, ნაკლები იყვნენ კაცები მაზე. კაცები ჭარბობდნენ, ხო, ჭარბობდნენ ქალებზე. შემდეგ ხშირად გარდაიცვლებოდნენ ხოლმე ადრეულ ასაკში კაცები, ანუ რთული პირობები იყო, შრომა, მერე სისხლის აღება. სისხლის აღება, რა თქმა უნდა. ეგ იყო ძალიან პოპულარული რაღაცა ის და აქედან გამომდინარე, ხშირად ხდებოდნენ ქალები ქრივები, ანუ ხშირად დაქრივდებოდნენ და ეს რომ არ ყოფილიყო თქვა ხელმეორედ გათხოვება შეიძლება ანუ არ ყოლოდა ბევრი შულები ანუ ამამ შეიძლება გადაარჩინა მომავალი თაობა იმიტომ რომ როდესაც ქალი დაქრივდებოდა და თქვა შეიძლება არ ყავში თქვა შეიძლება ერთი შული ყავს და შენ როდესაც ხელმეორედ გათხოვდა იქ შეიძლება მეტი შული ყავდეს მე კიდევ იყო ერთი ქალი ჩემი პრობლემა და ხუთჯერ გათხოვდა და სხვადასხვა ოთხი ქალი გარდაიცვალა და მეხუთემაც წაიყვანა მე სულ ხუმრობ ხოლმე რომ მეხუთემ როგორ წაიყვანა რამდენი შვილი დატოვა? ძალიან ბევრია, გეტყვით, ზუსტად არ მახსოვს არასწორად რა დავასახელო ციფრი, მაგრამ ძალიან ბევრი შვილი და შვილიშვილი და შვილთაშვილი დატოვა. და გარდაიცვალა, მე მგონი 105 თუ რაღაცა ძალიან მასაკამდეს მიაღწია, ანუ. ახლა როგორ არის ეს გენდერული ბალანსი? სვანეთში როგორ დაბალანსებულია? ანუ ძალიან სასიხაროა, რომ ეს ტრადიცია არა, არა, ახლა უკვე ახლა შევიდა, ანუ მაშინ ეს კარჩაკეტელობა მათ კარჩაკეტელობა მას გამოიწვია ეს ყველაფერი და არისო თქვა ეს მარტო ანუ ხალხის ბრალი და რაღაცა იმიტომ რომ როდესაც უშკულში 9-ვე როდესაც ჩაიკეტებ და არა მარტო 9-ვე ანუ მაგ პერიოდში სათუ ჩაკეტელი იყო და მესტი ამდენ რო ჩავიდა და შენი მესტიაში ხარ ნამყოფი რაღაცა ერთი ის რო იყო ალბათ გამოიწვია ძალიან დიდი მადლობა ძალიან ნიჭიერი ხარ რაც ყველაზე მთავარია და აინტერესებს როგორც ქართველი მაყურებელი ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთაც უკვე მოახერხე და გახოდი და საკმაოდ წარმატებით და მე მინდა კიდევ ბევრი წარმატება გისურვო იმ ფილმში რომელსაც ახლა მუშაობ და ამ რა თქმა უნდა მაგფუნცაც მინდა დიდი წინსვლა უსურვო და კიდევ ერთხელ მინდა ამ ტელემაყურებელ შევახსენო რომ მარიამი ეძებს მსახიობებს უნდა ითოთ სვანური კარგად უნდა ისოდნენ ხო რაც
ძალიან კარგად უნდა იყოს ეს სვანი. მაგრამ თავის თვალი 20-დან როგორც ამბობთ, 15 წამდა გაგოები და არა, ბიჭები უფრო და გოგოსაც. ანუ მედალია დავის გადასახადს სოციალური ქსელისას დაეკონტაქტოთ და მიმართოთ, ისაც გაგცურული რომ ჩაერთოთ ამ ფილმის გადაღებებში. ჩვენ დაგემშვიდობებით. მარიამ, წარმატებებს გისურვებ. გისურვებ პალმასაც, გისურვებ პალმის შტოსაც, გისურვებ ოსკარსაც და გისურვებ მოკლედ არა მარტო შენ, არამედ ჩვენი ქვეყნის სახელის გატანას საზღვარგარეთ და ჩვენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.